პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. რატომ არ იყო მისაღები ვაჟა-ფშაველა ქართული ელიტისთვის, ჩოხაში გამოწყობილი გენიოსი უჩვეულო ლექსიკითა და კიდევ უფრო უცნაური იდეებით? ვის წირავდა თანხას უკიდურეს სიდუხჭირეში მყოფი მწერალი, რომელსაც ქაღალდის ფურცლებისთვისაც კი არ ყოფნიდა ფული, რომ ჩვენთვის კიდევ უფრო დიდი ლიტერატურული მემკვიდრეობა დაეტოვებინა? იშვიათი საარქივო მასალა, დოკუმენტები და ხელნაწერები ვაჟა-ფშაველას ცხოვრებისა და შემოქმედების ყველაზე საინტერესო დეტალები, რომელიც აქამდე ვეჭვობ არც იცოდით და არც გქონდათ გააზრებული. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ-თანამშრომელი, საზოგადო მოღვაწეთა პირადი საარქივო ფონდების საცავის მცველი ესმა მანია შემოგვიერთდა სტუდიაში. ესმა, მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩემი თხოვნით სპეციალურად ჩვენი გადაცემისთვის მოემზადეთ დღეს და მოხვედით იმის საცნობებლად, რაც შესაძლოა უმეტესობა ჩვენგანმა არ იცის. თქვენ იცავთ ვაჟა-ფშაველას პირად ნივთებს. რას მოიცავს მისი პირადი არქივი? მოგესალმებით, დიდი მადლობა ნინო, დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. ჩვენ წინასწარ საუბარში თქვენ ახსენეთ, რომ სეზონს ვერ დავამთავრებდი ვაჟა-ფშაველას ამ თარიღის აღნიშვნის გარეშეო. დიდი მადლობა ამ დამოკიდებულებისთვის. დღეს ალბათ ძალიან გაუკვირდებოდა თვითონ ვაჟა-ფშაველას ეს ასეთი დამოკიდებულება. ჩვენ ვიცავთ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, ვიცავთ მის პირად არქივს. მის ავტოგრაფებს, ლექსებს, პოემებს, პირად წერილებს და რასაკვირველია პირად დოკუმენტებს. ყველაზე მგრძნობიარე ამ ეტაპისათვის არის მისი ჯანმრთელობის საბუთები. როგორც ჩანს, 40 დღის განმავლობაში იმყოფებოდა ის ლაზარეთში, წმინდა ნინოს ლაზარეთში, რომელიც დღეს უნივერსიტეტის პირველ კორპუსში, რომელშიც დღეს უნივერსიტეტის პირველი კორპუსი მდებარეობს, განლაგებულია და იწყება 16 ივნისიდან და ბოლო ჩანაწერი სრულდება 27 ივლისს. ჩვენ კადრში ვხედავთ. გუშინ იყო ვაჟის გარდაცვალების დღე. დიახ. აი, რას წერდნენ ექიმები მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ? რა ცნობებს ინახავს თქვენი არქივი? აი, სწორედ ახლა ვხედავთ ჩვენ ეკრანზე მის ტემპერატურის ცხრილს, მის სუნთქვას, მის პულს, დღეში სამჯერ და მთელ მის დანიშნულებას. როგორ იყო გამოწერილი მისთვის დღეში სამჯერ, დილაშუა დღეს საღამოს ტემპერატურის გასინჯვა, პულსის გასინჯვა. სწორედ ეს სათნოების დები, რომლებიც უმწეო ვაჟა-ფშაველას, სიკვდილის პირას მისულ ვაჟა-ფშაველას უვლიდნენ, მათი ხელით არის შესრულებული ეს ჩანაწერები. არის დეტალურად აღწერილი რა დანიშნულებას უკეთებდნენ და რა ქონდა გამოწერილი ამ ადამიანს. სხვათა შორის ვაჟა-ფშაველა თავისი ოჯახის წევრებისა და ახლობლების გარეშე სრულიად უმწეოდ გარდაიცვალა. დღეს, როდესაც მის სიმაღლეს ვერაფერი დაჩრდილავს, არა მხოლოდ ქართულ საზოგადოებაში, ქართული გადასახედით, არამედ მსოფლიო გადასახედით, დღესაც კი რთულია ჩვენთვის მიღება იმ პორტრეტისა, რომელსაც მისი თანამედროვენი ხატავდნენ. ეს იყო ადამიანი დაკონკილ ჩოხაში გამოწყობილი, თითებ ფრჩხილებში ტალახის ამოგლესი ესილი ტალახით, რომელიც მუდამ თან დაატარებდა თავის ბოხჩაში თურმე ღორის ქონით გაპოხილ პურის ნატეხს, ყველის სუნი ასდიოდაო, მაგრამ თავის სარედაქციოდ გამზადებულ წერილებში და ლექსებში თან ერთად სულთან დაატარებდა თურმე ლესინგის ლაოკოონს. ძალიან უხერხულია დღეს ამ საკითხებს მსჯელობა, ჩვენ რაღაცნაირად თვალს ვავიდებთ, თვალს ვუხვევთ, მაგრამ ამ თემაზე რატომ არ ლაპარაკობდა ადრე საზოგადოება და დღეს რატომაც განსაკუთრებული ყურადღების კონცენტრირებას თხოვ მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანზე, რომლითაც ვამაყობთ და რომლის ცხოვრების შესახებ თითქოს ყველაფერი ვიცით. მაგრამ მისი პირადი ნივთები გაცილებით უფრო მეც მეტყველებენ და თქვენ ახლა გაიგებთ. მაგალითად, თქვენ თქვით, რომ ბოხჩაში ის დაატარებდა და ამულესილ პურს, ხო? რამდენად იგრძნობოდა, არ ვიცი, თქვათ, აი ეს მის ხელნაწერებში, არ ვიცი, აი როგორი ტიპის ხელნაწერები შემოგრჩათ, ესეთი გაპრიალებული და გაშვანშვალებული ფურცლები, რომ არ იქნება სიძველის გამო გასაგებია, მაგრამ აი როგორ წერდა, არ ვიცი, როგორ შლიდა, როგორ ხედა, რამდენად ახასიათებდა, როგორ შეიძლება დავახასიათოთ ამის მიხედვით ვაჟა-ფშაველა? დიახ. ზოგადად ხელნაწერი ძალიან ახასიათებს
ადამიანს. გრაფოლოგიური მონაცემი ადამიანის არაპირდაპირი პორტრეტის ძალიან საინტერესო წყაროა. ხშირად გამომცემლები ინტერესდებიან მხოლოდ საპუბლიკაციოდ, მწერლის მიერ საპუბლიკაციოდ გამზადებული ტექსტებით, მაგრამ უნებური წამოწდენები გრაფიკული იქნება ეს თუ ტექსტოლოგიური, ყოველთვის აშიებზე რჩება და არათესწორად ეს არის მისი ნამდვილი ხასიათი და ნამდვილი ბუნება ადამიანისა, რომელიც ძალიან დაკვირვებულ სამომავლო კვლევებს გულისხმობს. სხვათაშორის ვაჟა-ფშაველას ავტოგრაფებში აღმოჩენილია არაერთი ჩანახატი, გრაფიკული ჩანახატი, რომელიც გამოაქვეყნეს კიდევაც, მაგრამ დეტალურ კვლევას შემდეგ გულისხმობს. როგორც ხედავთ ეკრანზე, ძალიან ბევრი შავი ჩანაწერი აქვს, ძალიან დაუნანებლად შლიდა ეს ადამიანი და არ ენანებოდა თავისი ნიჭი როგორც ჩანს. ჩვენ გვაქვს ავტოგრაფი ბახტრიონისა, რომელსაც სამჯერ აქვს შეცვლილი სათაური. პირველი არის ზავი, მეორე ლელა და მესამე ბახტრიონი. პრაქტიკულად ამ ერთ გვერდზე, ბახტრიონის ერთ გვერდზე ჩვენ გვაქვს 3 შრე ამ პოემისა და თავისუფლად შეგვიძლია აღვადგინოთ მისი მარტო სახელწოდებას კი არა, ტექსტსაც ნინო დაუნანებლად შეიძლება რომ ეს მეტყველებდეს იმაზე, რომ მას არ ქონდა საწერი ქაღალდის ფული. რა თქმა უნდა, ძალიან ჭირდა საწერი მასალა თავის დროზე. ალექსანდრე ყაზბეგის წერდა ნაკუცალ ქაღალდებზე ილიას რომ წერილს წერდა, მომიტევეთ ნაკუცალ ქაღალდებზე დაწერილი ტექსტიო და ვაჟა-ფშაველას მით უმეტეს უჭირდა საწერი მასალა. წაღმაუკუღმა წერდა, ყველა თავისუფალ ადგილს იყენებდა. მისი ავტოგრაფები არის ძალიან შავი, ძალიან გაცვეთილი, დალაქავებული. სხვათაშორის თუ კარგად დავაკვირდებით, წვრილად ძალიან ვიწროდ კეცავდა თავის ნაშრომებს ეს ადამიანი და ეტყობა ან ბოხჩაში ან უბის გულის ჯიბეში ინახავდა. სწორედ ამიტომ დალაქავებულია ნაკეცი ადგილები. ამის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ამოვარჩიოთ ის ავტოგრაფები, რომელსაც განსაკუთრებული სიყვარულით ექცეოდა და რომელსაც მუდმივად თან დაატარებდა. აქვს ძალიან თავისებური წერითი კულტურა. თითოეულ ნაწერს ეს განცხადება იქნება, ლექსი იქნება თუ უბრალოდ ეთნოგრაფიული ამონაწერი, ცალ-ცალკე აწერს ხელს. ხელმოწერა ყველა ტიპის ტექსტთან აქვს განსხვავებული. მაგალითად, სატრფიალოსთან განსხვავებული გრაფიკაც აქვს, ხელწერაც განსხვავებული აქვს და ფაქსიმილეც განსხვავებული აქვს. როდესაც ფილოსოფიურ თემებზე, კაიყმობაზე წერს, განსხვავებული გრაფიკა აქვს. როდესაც კალამბურის მსგავს ტექსტებს წერს, იქაც განსხვავებულად აწერს ხელს. ეს ახლა ძალიან დეტალურად არის შესასწავლი, ეს ერთი შეხედვით წინასწარი დაკვირვებით, რასაც ჩვენ ხედავთ, ამას ვამბობთ. გადახაზვებით ძალიან მრავალფეროვანი აქვს, სხვადასხვაგვარად ხაზავს, დაუნანებლად ხაზავს ტექსტს. აქვს ტექსტის დასრულების გრაფიკული და ოვალური ნიშნები. სკოლიოს ადგილად სკოლიოს ნიშნად ჯვარს იყენებს და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი არქაული რამე აქვს ვაჟა-ფშაველას გადმოტანილი და ეს თავისებურად რაღაც ერთგვარ ისეთ დიდ თანაგრძნობას იწვევს და რაღაც ძალიან ღრმა შრეებთან, ჩვენი წარსულის ღრმა შრეებთან დაკავშირებს. აი, იცით რა არის, როდესაც ჩვენ საუბრობთ ავტორზე, რომელზეც ბიოგრაფიის დაწერა, ან შესაძლოა ის ცნობები, რაც ჩვენ ვიცით მისი ბიოგრაფიიდან, ხო რაღაცა მაინც უფრო აღმატებულია. ჩვენ ხა მომიტევოს მაყურებელმა ვაშიშვლებთ მის ცხოვრებას. ეს არის ძალიან სათუთი თემა, მაგრამ ეს არის კონკრეტული მტკიცებულებები, იმიტომ რომ თქვენ იცავთ მის პირად ნივთებს, თქვენ მისი პირადი ნივთების მცველის ამპლუაში გიადვილდებათ, უფრო ზუსტად გითხრათ ახლა. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ ის იყო არაერთი პუბლიკაციის ავტორი, მის ნაწარმოებებს ბეჭდავდნენ, მაგრამ როგორი დამოკიდებულება ჰქონდა აი ამ სიდუხჭირეში მყოფ ადამიანს ფულთან მიმართებაში? რა იგრძნობა მის ნივთებში, მის პირად ნივთებში? ძალიან საინტერესო აქცენტია, ნინო. საერთოდ სწორად ბრძანეთ თქვენ, რომ როცა გვინდა არამითოლოგიზებული, არასაკრალიზებული ბიოგრაფიები ვნახოთ, აუცილებლად უნდა მივაკითხოთ პირად არქივს. არსებობს ავტობიოგრაფიები, არსებობს თანამედროვეთა მოგონებები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც პირადი არქივია. აქ ყველაზე შეულამაზებლად ჩანს ადამიანი. უკიდურეს სიდუხჭირეში ცხოვრობდა ეს ადამიანი, მაგრამ ერთგვარი ძალიან დიდი კრძალვა ჰქონდა ამ თანხებთან დაკავშირებით. ხოთაშორის ფშაური ეთნოგრაფიული ჩანახატების რვეულში უწერია ასეთი ტექსტი. ფოშტის ფულ ვეღარ გიშოვნავ, ხან ნაცვალ დაგდევს, ხან გზირი. რა ფული შენი ჭირიმე საშოვნა არ არის ადვილი. იჭრება პეტერბურგშია მე იქ ფულისად სადვივლი. ზოგადად ეს ცნობილი ტენდენციაა, რომ ქართველებს ეს კულტურული სივრცე ფული და ანგარიშები ზოგადად გარეთ გახონდა. ხა პეტერბურგში გაიტანა, გაიტანა, მაგრამ
საკურველი ის არის, რომ საგულისხმო ის არის, რომ მე ფულისად არ ვივლის კი არ ამბობს, არამედ სად ვივლი. ეს ერთგვარი ის არის, შინაგანი კონფლიქტი აქვს. კი ხვდება როგორი საჭიროა, ნახევრად მშიერი როყოს, უკაცრავად ეს არაკორექტული დამოკიდებულება, მაგრამ ფაქტია, ნახევრად მშიერი და ჩაუცმელ დაუხურავი რომ ყავს შვილი და 3 მანეთს რომ იხდის თამარის საკაბესთვის და 5 მანეთს ლევანის წაღებისთვის ძალიან მწირად რომ ცხოვრობენ ეს ადამიანები, მაგრამ და შესაბამისად გარეთ გაქვს ეს კულტურული სივრცე. მას აქვს რამდენიმე პუბლიცისტური წერილი, სადაც მაგალითად 1896 წელს მოამბის რედაქტორს წერდა, რომ ივანე კოტორაშვილს კი გიგზავნითო, მაგრამ თუ დაბეჭდავთო 40 მანეთი მომეცით ჰონორარი და თუ ცალკე წიგნად დაბეჭდავთ 50 მანეთიო. ესე იგი კიდევ ერთი დეტალი, ნინო, რომელსაც მხოლოდ პირად არქივში შეიძლება მივაგნოთ. აქ არის ერთი ფრაზა გადახაზული. გინაცა ფულისა თქვენ გადასწყვიტეთ. ასეთი საკითხი, ასეთი წინადადება მას გადაუხაზავს, რადგან ხვდება გამომცემლების უმაღლობის საკითხი წავიდეს და გამომცემლის თავისი ჰონორარი. ბედი, არა მხოლოდ ბედი, ნინო, ამას დამოკიდებული ამ დროში. ხო, მე-19 საუკუნის მიწურულს მაგალითად რამდენად არის ჰონორარების გადახდის დროული გადახდის კულტურა გამომცემლების ეტყობა ძალიან ჭირდა ეს საკითხი და სხვათა შორის ერთი დიდი პუბლიცისტური წერილიც აქვს ეს მოამბის წერილი რომელიც ვახსენეს პირადი წერილია მაგრამ უმადური გამომცემელი ასეთი პუბლიცისტური წერილიც აქვს სადაც წერს რომ ბეჭდვითი სიტყვის შეურაცხყოფად მიმაჩნია ფულზე და ანგარიშებზე წერაო მაგრამ სხვაგვარად არ შემიძლიაო და ამიტომ ვალდებულია ვაჟა-ფშაველა მთელი მისი ოჯახი რა თქმა უნდა დამოკიდებულია მასზე მაგრამ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი ცნობილი ფაქტია რომ მას თავისი მეზობლისთვის რომელიც გარდაცვლილა და რომელსაც ტალავარი არ ქონია ამ მეზობლის ქვრივისთვის თავისი ერთადერთი ტალავარი მიუცია ჩაუცმელ დაუხურავს ხომარ დავკრძალავთო და ზოგადად როგორც თავიდან დავიწყეთ როგორც ახსენეთ ნინო თქვენ დიდი პოპულარობით საზოგადოებაში არსებობდა დიდი ფართო გადასახედის ადამიანები და მოღვაწეები კი ხვდებოდნენ ვინც იყო ილია ჭავჭავაძით დაწყებული მაგრამ ძალიან ბოლო სიცოცხლის უკანასკნელ წლებში უკვე დაიწყეს მისთვის პატივის მიგება საღამოების გამართვა და 1915 წლის მაისში ამ წელს გარდაიცვალა ვაჟა-ფშაველა მოგეხსენებათ სახაზინო ხარჯით საღამო გადაუხდიათ და ძალიან საინტერესოა ეს ფაქტი რომ სწორედ აი ეტყობა ამ საღამოზე მიღებულ ჰონორარს ერთ ძალიან დიდ ნაწილს 7 მანეთსა და 25 კაპიკს როგორც უკვე ვთქვით 40 მანეთი აქვს მას აღებული ივანე კოტორაშვილის დაბეჭდვაში და 50 მანეთი ბახტრიონის ამ საპროგრამო პოემის დაბეჭდვაში და 7 მანეთი და 25 თეთრი როგორი დიდი პროცენტი იყო ამ ჰონორარისა ეს უკიდურესად გაჭირვებული ადამიანი რომელიც რამდენიმე თვეში სრულიად უმწეოდ გარდაიცვალა ჭლექი როგორი მატერიალური სიდუხჭირით გამოწვეული დაავადება ჩვენ კარგად ვიცით აი ახლა ეკრანზე ვხედავთ ჩვენ აჭარლებს გადასცემს მუსლიმ აჭართა დასახმარებელ ფონდს გადასცემს 7 მანეთსა და 25 თეთრს. ახლა სხვა რომ არაფერი ვაჟა-ფშაველას მარტო ეს საბუთი რომ არსებულიყო. ეს კიდევ ერთი მისი განსხვავებული სრულიად ახალი ძალიან დიდებული პორტრეტია. ხო, ჩემთვის სწორედ თქვენგან გახდა ცნობილი წლების წინ, რომ იაკობ გოგებაშვილმაც თავისი ანდერძზე დაყრდნობით ძალიან დიდი თანხა უანდერძა მუსლიმთა საზოგადოებას. ხო, ეს მეტყოლებს ბევრ რამეს ახლა არ მინდა შორს წააგვიყვანოს ამ საუბარმა. როდესაც ჩვენ საუბრობთ მის ასე დუხჭირ ყოფა ცხოვრებაზე, სწორედ ეს ხომ არ არის მიზეზი იმისა, რომ მისი ოჯახის წევრები, მისი შვილები არ დგანან აი ამ ისტორიულ ფოტოზე, მის სასთუმალთან, მის ბოლო ფოტოსურათთან. ანუ მას ოჯახის წევრების გარემოცვაში არ გარდაცვლილა. არა, ის ოჯახის წევრების გარემოცვაში არ გარდაცვლილა, სრულიად პავლო იაშვილი იგონებს, რომ სრულიად მიუსაფარი მარტო დააკვდა ჭლექით დაავადებული საავადმყოფოს საწოლს. სხვათა შორის მისი მეუღლეც კეკე ეკატერინე დიდებულიძეც სწორედ ძალიან ამ ძიმე მდგომარეობას გადაყვა ვაჟა-ფშაველა
ეკატერინე დიდებულიძე ფეხმძიმეთ იყო და ვაჟა საშობაოდ თავის დასთან ყვარელში წავიდა სანადიროდ და იქნებ რაღაცა სურსულსა ცანოვაგის დასაგროვებლად და სწორედ ამ დროს მოუწია კეკეს ამ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს თივის ბულულის, თივის ზვინის აღება, რომელსაც ემსხვერპლა მისი სიცოცხლე და ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ ვაჟა-ფშაველა მის დაკრძალვას ვერ მოესწრო, 40-მდე ჩამოვიდა და მაშინ უძღვნა იას უთხარით ტურფასა მოვა და შეკჭამს ჭიაო. ძალიან ცნობილი, ძალიან ნაზი და ძალიან ესეთი ლირიკული და მძიმე ლექსი, სწორედ ამ სიდუხჭირის გამო. რატომ ვერ იღებდნენ ამ ადამიანს თავისი, არ ვიცი, რა შეგვიძლია ვთქვათ, მისი უცნაური გარეგნობის გამო, ვთქვათ, ციმბირის წყულმა მისი მზერა ერთ ცალთვალში შეიწირა, ეს ყველამ ვიცით და ყველა ფოტოზე ჩანს. ჩოხაში, ხონჩით, ვთქვათ, არ ვიცი, რაღაცა ცხიმზე ვსაუბრობთ ახლა, ყველისუნი ქონდაო, ხო, თქვენ მოყევით. აი, შესაძლოა ეს ყოფილიყო იმის განპირობებელი, რომ დედაქალაქის ელიტამ ვერ მიიღო ეს ადამიანი. ასეთი უცნაური გარეგნობით, ასეთ კიდევ უფრო უცნაური იდეებით. თქვენ სწორად ბრძანებთ ნინო, ნამდვილად ეს იყო მიზეზი, რომ დედაქალაქის ელიტამ ვერ მიიღო. ეს ის საზოგადოება, რომელმაც სულ რამდენიმე ათეული წლის წინ სამი სტილის თეორიის იდეებს მიყვებოდა ეს საზოგადოება, რომელთათვისაც ენა განსხვავებული იყო ელიტური მკითხველებისთვის და მწერლებისთვის და ხალხის ენა განსხვავებული იყო და ასეთ საზოგადოებას ასეთი ხალხის წიაღიდან წამოსული ადამიანის მიღება ძალიან გაუჭირდებოდა. თუმცა იყვნენ ადამიანები, ვისაც მისი ძალიან კარგად ესმოდა. სხვათა შორის ცნობილი ფაქტია, რომ მასთან მუდმივი მიმოწერა ჰქონდა საქართველოს შემდგომში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს კირიონ მეორეს, რომელიც 17 წლის განმავლობაში გადასახლებაში იმყოფებოდა და სანაქსარიდან უშუალოდ ვაჟა-ფშაველას ვერ წერდა, მაგრამ შუამავლების საშუალებით, იოსებ ჩიჯავაძის, ტარასი კანდელაკის საშუალებით ვაჟა-ფშაველას წერდა და მუდმივად ეკითხებოდა ერთგვარ ფოლკლორულ საკითხებზე. მაგალითად, არსებობს წერილები, სადაც მას ვაჟასთვის უკითხავს კოპალეობის მომდინარეობა, ლაშარობის მომდინარეობა. ყოფილა შემთხვევები, როდესაც ვაჟა-ფშაველას მიერ მიწოდებულ მასალას არ დაუკმაყოფილებია ეპისკოპოსი. მაგალითად, ლაშარობასთან დაკავშირებით ვაჟა-ფშაველას ჰქონდა მოსაზრება, რომ ეს მომდინარეობს ლაშა გიორგისგან, მაგრამ ეპისკოპოს გონია, რომ ეს არის ლაშქრის ჯვარი, ლაშქრიდან მომდინარეობს. აი ეს პოლემიკა ძალიან კორექტულად, ძალიან კულტურულად არის ვაჟა-ფშაველასთან ასახული. მას სამჯერ მოუწია ლაშარობაზე პუბლიცისტური წერილის არგუმენტებით დაესაბუთებინა. მესამე წერილი, რომელიც ინახება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და რომელიც აკადემიური გამოცემის ერთ-ერთ ვარიანტად არის მიჩნეული და მხოლოდ აპარატშია მოხსენიებული, სწორედ პატრიარქის კირიონ ეპისკოპოსის არგუმენტების კონტრარგუმენტებით იწყება, მაგრამ ერთხელაც არ არის მოხსენებული, რომ მას მესამედ უწევს პატრიარქ ეპისკოპოსის დასამტკიცებლად ერთსა და იმავე თემაზე წერა. ესმა მანია, საზოგადო მოღვაწეთა პირადი საარქივო ფონდის მცველი, იყო დღეს ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის და გუნდის სურვილი იყო მაგვენიშნა რაღაცნაირად ამ ფორმით და თქვენთვის აქამდე უცნობი შტრიხებით წამოგვეწია პორტრეტი ვაჟა-ფშაველასი, რომელიც 1915 წელს სწორედ 27 ივლისს გარდაიცვალა. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ჩვენთან სტუმრობისთვის. ახლა გადაცემას ვასრულებთ იმ იმედით, რომ სხვა საზოგადო მოღვაწეებზე კვლავ გაგვიზიარებთ თქვენს მოსაზრებებს, მათი პირადი ნივთების და გამომდინარე. ახლა კი გემშვიდობებით იმისთვის